პასუხი მე ჩავთავ პარის მედია თუშმაიშვილს და კვლავ სტუდიაში უკვე ყოველგვარი ჩართვის გარეშე ბოლომდე ჩვენ გვექნება საუბარი. გიორგი, ჩვენი შეკითხვა არის ასეთი. თქვენი ვერსია საქართველოს პირველი პრეზიდენტის სიკვდილზე მოწამვლა იარაღით მოკლეს თუ თავი მოიკლა. მე ამ შეკითხვას გისვათ თქვენს. უპირველეს ყოვლისა მოგესალმებით ყველას, ვინც ამ გადაცემაში მონაწილეობას ღებულობთ. ჩემი ამ შემადგენლობაში ვიზიტი არამხოლოდ დისკომფორტს არ გამოიწვევს მერწმუნედ. ჩემთვის უწინარეს ყოვლისა თავარია რომ დადგინდეს საერთოდ ამ თემაზე, რომელიც საზოგადოებას ძალიან აქტუალურად და ძალიან საფუძვლიანად აწუხებს. ყველა თემაზე, რაც კი ამ სტუდიაში გაჟღერდა, მე მაქვს ჩემი მოგრძალებული აზრი და ამას გაითვალისწინებს თუ არა საზოგადოებრივ, ეს ჩემთვის რა თქმა უნდა სადარდებელია. რა თქმა უნდა, ზუსტად გამსახურდიას ფიზიკური სიკვდილი თუ არის ახლა მშენებლობის საგანი, ზუსტად გამსახურდია ოკლეს თავი მოიგლა თუ მოწამლეს, ეს არის გამოძიების პრეროგატივა. ამაზე ჩატარდება და გატარდება შესაბამისი ღონისძიებები, ამაში გარწმუნებს ყველას აბსოლუტურად აღგამსწრებს და საერთოდ საზოგადოებას და მე ვიქნები ერთ-ერთი დაინტერესებული მხარე ამაში, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ეს მითქმა-მოთქმას დაესვა წერტილი. მაგრამ დავიწყოთ თავიდან, რამ გამოიწვია საერთოდ სახელმწიფოს პირველი პირის დევნა შევიწროება და საბოლოო ჯამში ლეტალური შედეგი. რამ გამოიწვია, ამაზე ჩვენ უნდა ვისაუბროთ ძალიან ბევრი, მე მოგცემთ ასევე დიდ დროს იმისაც რომ თქვენი შეფასება მოვისმინოთ. მოდით მანამდე ჩვენ გვაქვს ბოლო ჩართვა ამ გადაცემაში, ამჯერად უკვე პარიზიდან მედია თუშმაიშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში. საღამო მშვიდობისა, ძალიან დიდი მადლობა ქალბატონი მედია მონაწილეობისათვის რეაქციაში. ისეთ თემებზე იყო საუბარი, ზუსტად ამ კითხვით უნდა გადმოვიდეთ თქვენთან. ამერიკა, რუსეთი, ასე შემდეგ, აი ახლა არ ვიცი მოისმინეთ თუ არა გურამ პეტრიაშვილის გამოსვლა. ქალბატონო მედია, მოდით ასეთ კითხვას დაგისვათ. თავარი ბრალდება გამსახურდიას ოპონენტების ერთ-ერთი მთავარი იყო ის, რომ პრეზიდენტმა გამსახურდიამ იზოლაციაში მოახვედრა საქართველოს, რომ საქართველოს არ აღიარებდა დასავლეთი და შემდეგაც ომის დროს დასავლეთი არ დადგა გამსახურდიას გვერდით. რა სიტყვით თქვენ? საღამო მშვიდობისა, ქალბატონო ინგა, დიდი მადლობა რომ მომიწვიეთ ამ გადაცემაში. დიდი მადლობა თქვენ ყველას, ვინც მიიღეთ მონაწილეობა. რაც ეხება იმ ბრალდებას, რომელიც ახლა თქვენ ახსენეთ, აი სულ ცოტა ხნის წინ გამოვიდა ედვარდ შევარდნაძის მოგონებები. წინს რომ გადასვლით პირველივე გვერდზე წერია, როდესაც მე საქართველოში ჩამოვედი, გულისხმობთ 92 წლის 7 მარტს, საქართველო იყო სრულ იზოლაციაში და მხოლოდ ერთმა ქვეყანამ უკრაინამ იცნო მისი დამოუკიდებლობა. ეხლა ნებისმიერი პოლიტიკური მოღვაწის მიმართ მთელი ცივილიზაცია რო ავიღოთ კაცობრიობის, ყოველთვის არსებობს სხვადასხვა აზრი და სხვადასხვა ინტერპრეტაცია, მაგრამ არსებობს აგრეთვე დოკუმენტი, ისტორიული ფაქტი, რომელსაც გვერდს ვერ აუვლით. როდესაც ზვიად გამსახურდიამ დატოვა საქართველო, უბრალოდ დაატოვებინეს კრიმინალური სახელმწიფო გადატრიალების შემდეგ, ეს გახდა 7 იანვარი. ამ დროისათვის საქართველო იცნო 28 ქვეყანა. მე სამწუხაროდ არ მახსოვს თარიღები, მაგრამ ძალიან კარგად მახსოვს 25 დეკემბერს მე გავხდით მოსკოვში. მაშინ საელჩოები არ არსებობდა, იყო ჩვენი წარმომადგენლობა, ჯერ კიდევ კანონიერ მთავრობას ემორჩილებოდა, გაიმართა ეს პრესკონფერენცია და იმ პრესკონფერენციაზე მე ვუჩვენე ჟურნალისტებს ამერიკისა და კანადის ცნობა, რომელიც მოვიდა იმ დღეს, ესე იგი 25 დეკემბერს. ასე რომ საქართველო იცნო 28 სახელმწიფო. ეხლა შემდეგ რაც მოხდა უკვე გადატრიალების მერე, ეს უკვე მექანიკური პროცესი იყო, გაერთიანება საერთაშორისო ორგანიზაციებში, ყველა რესპუბლიკა თანაბრად გაერთიანდა, ეს იყო სრულიად ავტომატური პროცესი და ვინ იყო პრეზიდენტი, ამას უკვე მნიშვნელობა აღარ ჰქონდა ამ რესპუბლიკებისათვის. გასაგებია. რაც შეეხება იზოლაციას, იზოლაცია მართლაც იყო, ეს ფაქტია, მაგრამ თავარი არის ის საკითხი, თუ რატომ იყო ეს იზოლაცია და რა იყო ქალბატონო მედია და შემდეგ მე მინდა ჩვენი ინტერაქტივი შეკითხვაზე მოვისმინოთ თქვენი პასუხი, რატომ იყო იზოლაცია? კი ბატონო, მოგახსენებთ, ესე იგი, ამ იზოლაციის მიზეზი მე ვიტყოდი იყო 3. ერთი იყო დასავლეთის მიერ, დასავლეთში უბრალოდ გავრცელებული იმ დროს ასეთი პოზიცია ელიტაში, რომელიც მართავს მსოფლიოს ხობს, თქვათ ასე,
ზოგადად. რომ საბჭოთა კავშირის დაშლა ედგარ ხიფათს უქმნის მსოფლიოს, იმიტომ რომ იქმნებოდა რამოდენიმე ბირთვული იარაღის მატარებელი სახელმწიფო. ამიტომ გეზი იყო აღებული, რომ საბჭოთა კავშირი ყოფილიყო შენარჩუნებული და რაგი გორბაჩოვთან ჰქონდათ უკვე ასე ვთქვათ კარგი ურთიერთობა და საერთო ენა გამოძებნეს, მათ სურდათ რომ ეს მონსტრი ასე ვთქვათ საბჭოთა კავშირი უკვე რაღაც ადამიანური სახით ასეთი აზრი არსებობდა და ისინი იყვნენ წინააღმდეგი ყოფილიყო ცალკე ერთეულები. აი თუ გახსოვთ საზოგადოებას ახსოვს დიახ უკაცრავად. თუ შეიძლება ჩვენ უბრალოდ გვაქვს მცირე დრო და მე მინდა რომ ჩავჯდეთ ამ დროში, ანუ აი როდესაც თქვენ სუნთქავენ და ასე შემდეგ და ამას წინებზე ლაპარაკობდა ბატონი ავთო მარგიანი სანამ შემოვიდოდი სტუდიაში რომ ზვიად გამსახურდიას ყავდა გამოუცლელი კადრები და სწორედ ამან განაპირობა ძალიან ბევრი უკუ პროცესი, რა თქმა უნდა მე ამაში თავიდან ბოლომდე გეთანხმებით და მხოლოდ ერთი მოსაზრებიდან გამომდინარე რომ თქვენ აგზი ხართ და ბატონი თენგიზი აქაზის და ბატონი თენგიზი და ბატონი და თქვენ მენთეშოვის საწყობლებში არზი ხართ ახლა ეს რა თქმა უნდა იყო მაშინდელი ქართული სახელმწიფოს უმაღლესი პოლიტიკური პირების სისუსტე, მაგრამ ესეც გავითვალისწინოთ, რომ ზვიად გამსახურდია იყო დისიდენტური წარსულიდან მომავალი პიროვნება და ის ვერანაირად ვერ ითავისებდა სახელმწიფოში თავის რეპრესიულ ფუნქციას და ამაში აბსოლუტურად ყველა დამეთანხმებით, თორემ არანაირ პრობლემას არ წარმოადგენდა მაშინ თბილისის ზღვაზე ელემენტარულად თქვენი განაიტრალება იგივე შავნაბადაზე, იგივე ტელევიზიაში, მაგრამ დღესდღეობით სამწუხაროდ, ხო? ეს მომენტი, ხო? კი, შეფასებულია საზოგადოების მხრიდან, მაგრამ საბოლოო ვერდიქტი ამაზე უნდა დაიდოსოს. რას ნიშნავს გიორგი უკაცრავად საბოლოო ვერდიქტი ნიშნავს იმას, ქალბატონო ინგა, საბოლოო ვერდიქტი ნიშნავს იმას, რომ ერთხელ და სამუდამოდ დაუსჯელობის სინდრომმა შეწყვიტოს საქართველოში არსებობა. და ყველამ უნდა იცოდეს, რომ აი ამ უმძიმეს დანაშაულზე ყველას მოეთხოვება პასუხი. მიუხედავად ყველაფრისა და მიუხედავად აი ამ ქართული რაღაც სულელური რაღაცა გარკვეულწილად ტოლერანტობისა. ეს უნდა იყოს აბსოლუტურად ამოქმედი. პასუხისმგებლობას ითხოვდა. იგივე ბატონი თენგიზის პასუხისმგებლობას ითხოვდა, იგივე კიტოვანის პასუხისმგებლობას ითხოვდა, მერე უკვე სიგრძისა და მიხედვით, ვინც ამაში აი რატომ ითხოვდა ბატონი თენგიზის? რატომ ითხოვდა? ამ ადამიანმა დაამხო კანონიერი ხელისუფლება რუსეთის ხელშეწყობით და მიიყვანა საზოგადოება კრიმინალიზაციამდე და უამრავი დისკომფორტი შეექმნა ამ ქვეყანას ამ 11 წლის მანძილზე და მერე ვითომ მესიად წარმოგვედგინა ედუარდ შევარდნაძე და სანამ ეს მიიყვანა ედუარდ შევარდნაძე საქართველოს ეს ბრალდება წარმოგიყენეს მაპატიეთ ვიდრე მე ბატონ თენგიზ მივცემ სიტყვას რომ თუ არ ვხდები ამ სიტყვების ავტორი იყო ზვიად ძიძიკური, როდესაც თქვენ ახსენებთ შევარდნაძეს რომ სიტყვით გავიხსენებ, მე ის ყოველთვის გამახსენებ ის გაცემა რომ შენის გიორგი გამსახურდია არ ხარ, იკითხა მაშინ ძიძიგურმა რომელიც შევარდნაძის პოლიციაში მსახურობდა. კი არა, აბსოლუტურად მე ზვიადის სიტყვები მახსოვს ძიძიგურის ამ შემთხვევაში დახვა კონკრეტად, მაგრამ მე ვიყავი კურსდამთავრებული ერთ-ერთი უმაღლესი სასწავლებლის და მე ჩემი შემდგომი რეალიზაცია წარმომედგინა ძალოვან სტრუქტურებში და ეს წარმატებით თუ წარუმატებლად შევძელი და დღესდღეობითაც საქმიანობ, ეს უკვე არავის მსჯელობის საგანი არ არის. მე მხოლოდ მოქმედებდი კომპეტენციის ფარგლებში და არავის პოლიტიკურ დაკვეთას მე არ ვაკეთებდი და ეს იცის საზოგადოებამ და იცის შემახემძღვანელობა, რომელიც მაშინ იყვნენ და რომლებიც დღეს არიან. ბატონმა თენგიზმა თქვენ ბრძანეთ რომ უნდა აგოს პასუხი. ბატონო თენგიზ, როდესაც ზვიად გამსახურდიას შვილისგან ისმენთ აი ასეთ რაღაც თქვენი რეაქცია. მე არაერთხელ მივხვია და ეს აუცილებლად მოხდება. უნდა შეიქმნეს ძალიან სოლიდური კომისია, სადაც შევლენ სახელმწიფო მცოდნეები, იურისტები, ეკონომისტები, ფსიქოლოგები, მათ შორის ეთნოფსიქოლოგები და დაწყებული 88 წლიდან ვიდრე თქვა დღემდე გამოცდილად შეისწავლონ ყველა დოკუმენტი, ყველა საბუთი, რომელიც ამ წლებში იქნება ოფიციალურად მიღებული. არსებობს ქართული ანდაზა, ენას ზვალი არ აქვს. დღეს ვისაც უნდა იმას ლაპარაკობს. აი ეს მასალები რომ დაიდება ყველაფერი, აიწონება, მერე დადგეს ყველას პასუხისმგებლობის საკითხი. მე როგორც იურისტი ბატონო თენგიზ ერთ რაღაცას გითხავთ და მე შემიძლია აბსოლუტურად ყველაფერი იქნება დაცული. გეუბნებით და გეკითხებით შემდეგ რაღაცას. როდესაც კრიმინალური დაჯგუფება გამოდის დედაქალაქის ცენტრში და თავს ესხმის მთავრობის სასახლეს. ეს რა არის? ეს არის დანაშაული თუ როგორც თქვენ უწოდებთ რაღაც სახალხო ამბოხი და რაღაცა სულელური რაღაც ეპითეტები და ლამის გმირებად მონაწილე ის ვიღაცა პატარა
გამოუცდელი კრიმინალები, რომლებიც უზენაეს საბჭოს შენობაში შეიჭრნენ და მის შემდეგ რა დაატრიალეს ქალაქის ქუჩებში და ასე შემდეგ. აი თქვენ ამას როგორ მონათლავთ? რო არ ყოფილიყავით სიტყვაზე აი ინიციატორი ამ ყველაფრის და ყოფილიყავით ჩვეულებრივად საზოგადოების წარმომადგენელი. აი თქვენ ამას როგორ მონათლავთ? მე ეგ მაინტერესებს. თქვენ ამას როგორ მონათლავთ? თავდადონინგა, როდესაც კანონიად არჩეულ ხელისუფლებას ძალისმიერი მეთოდით გადააყენებენ, ეს რო დანაშაული ამაზე ლაპარაკი არ არის. მაგრამ არა, მოიცა გიორგი, ასე არ არის. ბატონო გიორგი. ეს ხო მარტო საქართველოში არ მოხდა. რა მოხდა აზერბაიჯანში? კი ბატონო, შეიძლება მოხდეს ბატონო თემი, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ეს არის სწორი. პოლიტოლოგები მასე არ აფასებენ. პოლიტოლოგები მიღებული ნორმა. პოლიტოლოგები ბევრ შემთხვევაში ხშირად და ტენდენციურად აფასებენ ხოლმე რაღაცებს, უარყოფითად ეს ყველა ვიცოდეთ. ღირდა ის ყველაფერი აი გეტყვით ხალბატონოინგა, აი მომისმენთ 93 წელს შვეიცარიაში, ჟენევაში ჩატარდა ევროფორუმი. იქ მიწვეული იყო ყველა ყოფილი სოციალისტური ქვეყნების უკვე დაშლილი ვარშავის პაქტის სახელმწიფოები და საბჭოთა ყოფილი რესპუბლიკების ხელმძღვანელები. იქ დასავლეთის უკვე ასლიანი დემოკრატიული სახელმწიფოს მშენებლობის გამოცდილების ხალხმა პირდაპირ twin-ში ჩაუდო ამ ხალხს. როგორ უნდა მოიქცეს ახალი ხელისუფლება, ახალ არჩეული ხელისუფლება. და იქ თითქმის მათემატიკური სიზუსტით იყო დათქვამი. ხუმრობდნენ კიდევაც მათემატიკაში. ალბათ თქვენი როლის გაწერილი იყო იმაში. ბატონო, თქვენი როლის გაწერილი იყო. არა, ჩემზე და აიმაზე, ბატონო გიორგი, არაა საუბარი. როდესაც ახლად არჩეული ხელისუფლება არ ასრულებს იმ დანაპირებებს, რომელიც მან დადო ხალხის წინაშე, ამხობენ იარაღს. გასაგებია, ბატონო, ვინ დაიწყება თქვენ აბრძანეთ? გიორგი, ერთ ამაში თქვენ აბრძანეთ, რომ შევარდა ოპოზიცია. როგორ ვიკადრება? აიკითხეთ. ადრე არსებობს ბატონო თენგიზ, კარგით, ნო. რამდენი კაცი იყო? თქვენ იყავით იქ ეგრეთ წოდებულ ბუნკერში, არავითარი ბუნკერი. მაგას შეუგნებით ბატონო თენგიზ, ეს არის რამდენი არაღიანი ეს იყო ჩვენი შეცდომა, ეს იყო ჩვენი მინუსი, რომ სათანადო პასუხი არ გაგეცით. 3005. კი ბატონო, სადასტურებს იმჟამინდელი თავდაცვის მინისტრი. კი ბატონო, 3000 იმჟამინდელი პოლიციის მინისტრი. 4000 იყო. და 12 კაცმა შეუტია ქუჩიდან 3500. მაშინ მე ერთ მას გეტყვით. დიახ. არა, გაიჩინეთ. ხო, 12 კაცმა შეუტია და 12 კაცი შევარდა ქუჩში, კი. ეხლა მე გეტყვით. აი 23 რიცხვში დეკემბერს ჩიტაძის ქუჩაზე ზეიდან წამოვიდა და 23-ში დაიწყო დილის 8 საათზე. აი ეს გეუბნებით. კი ბატონო, ხო და მე 22-ში. არა, 22-ში, მაგრამ მე 23 რიცხვს 23 არა, თქვენ 22-ში შევარდა, შევარდა კაცი? კარგით რა, ბატონო თენგიზ. ეხლა ეს სიტყვების თამაშია, რასაც თქვენ ამბობთ. სიტყვების თქვენ თამაშობთ. როგორ მე გეუბნები? ვინ დაიწყო სროლა? სამხედრო მანქანა, ვინ დაიწყო და თქვენ დაიწყეთ? არა, მაგალითად როგორ გეკადრება? კარგით რა, ბატონო თენგიზ, გამომდინარე ერთ დაუსრულებელ თუ შეიძლება. ჩემი პრაქტიკა გამომდინარე ერთ რაღაცას გეტყვით, ვაი. პირადად ჩემში ხო? თუნდაც აი პირწავარდნელი ნაზირავა და დამნაშავა. ყოველთვის იწვევდა ჩემში რაღაც გარკვეულ სიმპათიას, როდესაც მას სინანულის გრძნობა გააჩნდა. და შესაბამისად ხო სასჯელით რაღაცა შედარებით ლოიალური იყო და თქვენ შემთხვევაში მე ამას ვერ ვხედავ. აქ არ არის რაღაც ყაჩაღობაზე, ხურდბაცასობაზე საუბარი. მე პირადად მე ჩემი პიროვნების და ჩემი ოჯახის წინაშე ჩადენილ დანაშაულს მე ეს მეხელმწიფება რომ ნებისმიერ ადამიანს ეს ვაპატიო. მაგრამ მე არანაირად არ მეხელმწიფება ქვეყნის და ერის წინაშე ჩადენილი დანაშაული ვინმეს ვაპატიო. მიუხედავად ჩემი თუ შეიძლება ბატონო თენგიზ, როგორ ამტკიცებს იმას, რომ დავრობის სახლიდან დაიწყო ყველა ამას ამტკიცებს. თქვენი სახელმწიფო ყოფილიყო. მაინც ფირცხალა იფინე ვინ იყო? ვერასოდეს, აი აქეთან მხარეს წამი ადამიანები ვერ გავაკეთე ვინ იყო? ერთი 2 სექტემბერს დაიწყო გიორგი რომან გვენთანება და ვინ იყო რომან გვენთანება? მექნება გიორგი გამსახურდია მწეღან აი ასეთი ფრაზა ისოლა სინანულთან უნარო მინისტრები რო თქვენ აგზიხართ ბატონო თენგიზ უნარო მინისტრები იქნება დღესდღეობით ვინმე გაბედოს მსგავსი ქმედება და როგორ იქნება ახლა და აი მე მინდა ესე ბოლოსკენ დავიყანო ჩვენი საუბარი სინანული ახსენა გიორგი გამსახურდიამ და დავიწყოთ პასუხი ამაზე ათო მარგიანისგან თუ არის დღეს ისეთი რამ რასაც ნანობთ
თქვენც უნდა გკითხოთ ნუ გზარ ეკა ყველას და აქედაც დარბაზი ბატონო მე მინდა აი რას როდესაც სინანულზე ჩამოვარდა საუბარი მე სადღაც ჩვენ ერთად მოვხვედრილ ვართ და მე უბრალოდ იქ არ მომეცა საშუალება რომ თქვენთვის ეს დამეკონკრეტებია და მე მინდა ფართო საზოგადოებამ ეს ყველაფერი იცოდეს როდესაც ზვიად გამსახურდია ცოტა შეიძლება თემიდან გადაუხვე მაგრამ საბოლოო ჯამში თემასთან ეს ახლოს ადგას როდესაც ზვიად გამსახურდიას გადასვენება ხდებოდა ქალაქ გროზნოში თქვენ ბრძანდებოდით იქ გურამ შარაძეს ბრძანდებოდა იქ ცხონებული ვახტანგ ბოჭორეშვილი და სხვა ადამიანები რომლებთანაც მე არანაირად პრეტენზია არ გამაჩნია და რაზეა საუბარი პირიქით და ყველა მიცნობს რომ მე ნაკლებად კონფლიქტური ვარ და ეს ჩემ პლუსად თუ მინუსად მივიჩნევ უკვე ჩემი საქმე მაგრამ თქვენ იქ ზარანდიების ოჯახს შეპირდით რომ მათ არავინ არ შეეხებოდა არამსთუ ფიზიკურად რაღაცა სიტყვიერ პრეტენზიასაც არ გამოთქვამთ რომელ ოჯახია ზუსტად და თქვენ ეს დაიფიცეთ ხო არა მინდა რომ უბრალოდ თქვენ ეს დაიფიცეთ და ახსენეთ კვირიკეს ხატს სწორია რომელიც არის სვანეთში სალოცავი სწორია ამის შემდეგ ამ ოჯახს წყვიტავენ დედა ბუდია ოჯახი სადაც იყო ბოლოს ოჯახი სადაც იყო დაკრძალული ზვიად გამსახურდია გროზნოში გადმოსვენ დააპატიმრეს ერთი მოკლე სწორედ აქედან გამომდინარე გიორგი თქვენი შეკითხვა არის 1000 ხალბატონო ინდა 1000 უბედურება დააწყდა იმ ოჯახსავდა ეს არის თქვენი უნარობა თუ ეს არის თქვენი რაღაცა მოჩვენებითი ნაბიჯი მე ეს არ ვიცი მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე როდესაც სიტყვას ვიძახი თუ გიორგი გამსახურდიას არა მაგის უნარი რომ ის სიტყვა ბოლომდე გავიტანო ენაზე არავინ არ მეკითხება და მით უმეტეს როდესაც ფიცზე არის აქ საუბარი პასუხისთვის გაძლევს დროს და ბოლოს შეკითხვას დავსვავ ყველა სტუმარი გასცემს ამ შეკითხვას მე მოკლე ხანებში ვათქმევინე მე როგორ ჩავებდი და როგორ დაუპირისპირდი კვირაიას და ამ მაფიას დაიჭირეს სამჯერ ჩავედი ზუგდიდში და მე გავხდა ბატონო სტორი ხარ სტორი მაგრამ მე მაშინ მეგონა რომ ერთი გუნდი ვიყავით და იქ რამხელა გველები სისინებდნენ მე რა ვიცოდი და გველების გუნდი იყო ბატონო ვინც იყვნენ მოგცემთ ეკა სიტყვას ბოლო სიტყვას ვაწყობ ყველას ზარანდიას ოჯახს მე ახლა ვათქმევინე თქვენთან პირადად წელს მოვაწენინებ რა გავუკეთე მე ბოლოს მე და როგორ შევები ბრძოლაში კი დააპატიმრეს მაგრამ ბოლოს რა გადაუდექის დავემალე თუ რა არის კარგით, მე მინდა დავსვა ბოლოს შეკითხვა სტუდიაში, თუ არისო რამე ისეთი, რასაც ნანობთო და ბოლოს აი ესეთი შეფასებები და აქვე მინდა ერთი კითხვა, თუ შეიძლება, აი ამ ფონის გათვალისწინებით, იმის გათვალისწინებით, რომ საქართველოს უბრუნდება პირველი პრეზიდენტი, იგი უნდა ჩამოასვენონ და დაკრძალონ, ან თაწმინდაზე, ან საემბაზე. აი ამ ფონის გათვალისწინებით არის თუ არა შერიგება შესაძლებელი? აი ამ მწვავე ფონის გათვალისწინებითაც მოდით მე მინდა პირველ რიგში მოусმინოთ ახალგაზრდებს და ბოლოს აი ამ შეკითხვებზე თითოეული თქვენგანის პასუხი. ახალგაზრდები სტუდენტები რომლებიც გვესწრებიან დარბაზში სხვათა შორის ქეთვისა იგნატოვას ნათქვამი მახსენდება იმ გადაცემაში სადაც თქვენც მონაწილეობდით ჩემო შვილმა მკითხაო ამისთანა რა დააშავა ზვიად გამსახურდიამო რომ შემდეგ ეს ყველაფერი მოხდა ანუ თაობა არის ახალგაზრდა თაობა რომელსაც არ აქვს არანაირი ინფორმაცია იმ წლების შესახებ და მე მინდა მათი მოსაზრება გიორგი მოგცემ თქვენ სიტყვაზე განშისათვის რომელიც მე მინდა რომ აი ჩემს დებს და ჩემს უმცროს ძმებს შევთავაზო ახალგაზრდები ბავშვებო ჩემო ძმებო და დებო ერთ რაღაცას გეუბნებით მე გიორგი გამსახურდია შეიძლება ცოტათი უფროსი თქვენზე საქართველოში რაც მოხდა ეს ერთხელ და სამუდამოდ უნდა დავივიწყოთ და ეს თითქოს და არ მომხდარა მაგრამ არასოდეს მომავალში არ უნდა დაუშვათ ის რომ თქვენნაირ ახალგაზრდებს და თქვენნაირ ბავშვებს აწი ვინმე ბავშვობა წაართვას აწი ვინმე მომავალი წაართვას და აწი ვინმე შეეცადოს თქვენი სახელმწიფოსი და თქვენი ქვეყნის ხელყოფას და თუ ესეთი გამოვლენა სამომავლოდ იქნება ეს უნდა დაისაჯოს იქ უნდა გამოიჩინოს თქვენი რეპრესიული ფუნქცია და თქვენი მკაცრი ხასიათი ეგ იცოდეს ყოველთვის ათი დასწრებით ჩვენ გააკეთეთ ეს იყო გიორგი გამსახურდია ეკა გისმენ და მოემზადება დარბაზი ეკამ თქვა ეხა მომეცით სიტყვა და მეც აღარ მოვიტყოვო ანუ თქვენი ბოლოს სიტყვა არის ეს ამ გადაცემაში გიორგის პოზიცია აბსოლუტურად სამაგალითოა მე ვფიქრობ ნებისმიერი მოქალაქისთვის და ეს არის მოქალაქეობრივი ხედვა და ვამბობ იდეალური ამ შემთხვევაში მინდა გითხრათ რომ ადამიანები რომლებიც მოიაზრებოდნენ ერთ თქვა საქართველოს უახლეს ისტორიაში ჩემს თანამოაზრეებად ანუ ჩვენ ყველა საქართველოს ინტერესებს ვიცავდით რაღაც გამოუგნებელი შეფასებები გააკეთეს დღევანდელ ხელისუფლებაზე და ამბობდნენ ის სამართალმემკვიდრე არ გახლავთ რომ ზვიად გამსახურდიას ცხედარი მიიბაროს მაპატიეთ მაგრამ დაქსაქსულმა მოძრაობამ და იმ ჩვენმა გაუთვლელმა თქვათ იგივე მიტინგებმა და ქაოსურმა სიტუაციამ ჩვენ ვერაფერი ვერ მოგვიტანა სწორედ დინამიკაში მიმდინარე პოლიტიკამ, რომელიც დაისახა მიხეილ სააკაშვილმა მიზნა და მიიყვანა ბოლომდე მოგვაცილა
შევარდნაძე და მისთანანი, რომელსაც თქვენ ახლა ხედავთ და დღეს ისეთი ძლიერია საქართველო, როგორც არასდროს, როდესაც შეუძლია პასუხი გასცეს იმისთანა კრიმინალურ ელემენტებს, რომელსაც ტვიში მოუვათ მიწის რეფორმის გამო სახელმწიფო გადატრიალება. ეს არის უძლიერესი ქვეყანა და ამისთან ადამიანები უბრალოდ ვეღარ იარსებებენ და ვერ შეეხებიან საქართველოს ინტერესებს. ეს იყო ეკა ხერხეულიძე, მოდით მოусმინოთ დარბაზს და შემდეგ ბატონო ავთო, ბატონო თენგის ყველას ნუგზარს ყველას მილცემ სიტყვას. მოგესალმებით, საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტი ლაშქაროვა. უბრალოდ არ შეიძლება ასეთი დამოკიდებულება, აი რასაც ბატონები ამბობენ. იმიტომ რომ ზუსტად გამსახურდია იყო უდიდესი ტოლერანტი და უდიდესი ადამიანი ჯერ და შემდეგ პირველი პირი მე ესე მახსოვს და მე ესე ვიცი და რაც მოხდა საქართველოში ეს იყო აი ამ ბატონების დამსახურებით რომ ეს ადამიანი აი მართლაც რომ ვანდალურად მოკვდა და ჩვენ აი აქ ადამიანები ახალგაზრდები შეკრებილები ყველას მოგიწოდეთ რომ სინანულისაკენ იმიტომ რომ ეს არის მართლა კაინის ცოდვა და ეს ჩვენ უნდა მოვინანიოთ და უნდა დავხვდეთ მის ცხედარს ამაღლებული განწყობით, იმიტომ რომ დღეს კი არა და 31-ში ალბათ ესე არის. მე მგონი უნდა დავხვდეთ ადამიანს, რომელიც იყო ქვეყნის პირველი პირი და ის ყოველთვის ცოცხალი იქნება, რადგან მან გამოაცხადა საქართველოს დამოუკიდებლობა. დიდი მადლობა, გისმენთ. მოგესალმებით, ტექნიკური უნივერსიტეტი არასამთავრობო ორგანიზაცია მომავალი. მე მინდა ზუსტად გამსახურდიას კვლელობაზე იყო აქ რამოდენიმე ვერსია და ინტერაქტივშიც იყო ასეთი საკითხი. თქვენი პასუხი ინტერაქტივის შეკითხვას. მე არ ვიცი ზუსტად და ეს ჩემი კომპეტენცია არ არის, ამას კომპეტენტური ორგანო დაადგეს, მაგრამ მე ერთ რამეს ვიტყვი. ეს არის ნებისმიერ სიტუაციაში კვლელობა, იმიტომ რომ ზუსტად გამსახურდიას კვლელობა დაიწყო მაშინ, დაიგეგმა უბრალოდ როდესაც მას იგივე სამხედრო საბჭო, იგივე სხვა სუბიექტები განუდგნენ და დაუწყეს ბრძოლა. და ადამიანის თვითკვლელობამდე მიყვანა სხვათა შორის არის ძალიან დიდი დანაშაული. თუ შეიძლება კიდევ გისმენთ ცოტა სწრაფ ტემპში მოკლედ მარია მებურიშვილი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის პირველი კურსის სტუდენტი. მე მინდა შევეხმიერო თქვენს ინტერაქტივს იმის შესახებ თუ როგორ იქნა ზუსტად გამსახურდია გარდაცვლილი. მიუხედავად იმისა, რომ ჩემი ასაკიდან გამომდინარე მე ამ ფაქტებს არ შევწევდი ვარ, ასე რომ ვთქვათ, ჩემი აზრით და რამდენადაც ვიცი, ზუსტად გამსახურდია იყო ძალიან მორწმუნე პიროვნება და ამიტომ ვფიქრობ, რომ გამორიცხულია მას თავი მოეკლა. გამორიცხულია მას თავი მოეკლა და მე მინდა ჩვენი ინტერაქტივის მონაცემები ერთგვარად უკვე შეჯამებისკენ წავიყვანოთ. 31% მაყურებლისა ფიქრობს, რომ საქართველოს პირველმა პრეზიდენტმა მოიკლა თავი, 5% ის ვერსია, რომ იგი მოწამლეს და დანარჩენი, ანუ 64% ფიქრობს, რომ იგი არის იარაღით მკვდარი. სხვა შორის ჩვენ შემთხვევით არ დაგვისვამს აი ეს საწამლავი თუ იარაღით, იმიტომ რომ როდესაც არის თვითმკვლელობაზე საუბარი, თქვენ წეგან ამბობდით თვითმკვლელობამდე მიყვანა არის დანაშაული, არის ერთ-ერთი ასეთი ვერსია, რომ შესაძლებელია საქართველოს ბერნულმა პრეზიდენტმა მოიკლა თავი, მაგრამ არის ასეთი ვერსიაც, რომ იგი იყო მოწამლული და ვთქვათ გარემოებების გამო, ანუ იგი მივიდა ამ გადაწყვეტილებამდე. სწორედ ამიტომ დავსვით აი ამ მიმართულებით შეკითხვა გისმენთ ბოლო ორი რეპლიკა და მე ბოლო სიტყვა სტუმრებს. მოგესალმებით, გელა ბარამაძე, კავკასიის სამართლის სკოლის სტუდენტი. ჩემი აზრით ამ ინტერაქტივის კითხვაზე ჩემი პასუხი ესეთი ეს იყო მკვლელობა, რომელიც ადამიანი უბრალოდ ფსიქოლოგიდან გამომდინარე სხვა ადამიანებთან დასწრებით ვერ მოიკლავს თავს. ანუ აქ იყო უბრალოდ მისი ოპონენტების მიერ დაგეგმილი მკვლელობა. და ბოლო რეპლიკისთვის გისმენთ. წითათია, მე პირველი კურსის სტუდენტი ვარ და მართლა მდგომარეობას არ შევწებრო, მხოლოდ ვიცი. და ჩვენ ვართ ის ქართველები, რომლებიც მოკალით დიდი ილია და არ გაგუჭირდებოდა ალბათ გამსახურდიას მოკვლა, რადგან ის ქართველები ვართ და ძალიან სამწუხაროა, რომ ეს მოხდა და ჩაიდინა ქართველებმა და რაც შეეხება გამსახურდიას ის აუცილებლად საქართველოში უნდა დაიკრძალოს და იგი ქართველმა ხალხმა უნდა დაიტიროს როგორც შეგვიძლია. ძალიან დიდი მადლობა თემურ ქორიძისგან დავიწყებ ჩვენ უკვე ბოლოს შეფასებებს. მე ვიტყვი უბრალოდ ეს ადრეს თქვით ერთ-ერთ გადაცემაში, რომელიც ეხებოდა ასევე ზუსტად გამსახურდიას თემას, როდესაც არის თქვათ რაღაც ცენზურაზე საუბარი, ფაქტების დამახინჯებაზე თუ ასე შემდეგ. ბატონო ვალერი, აი ალბათ თქვენს ბოლო სიტყვაში ამაზეც იქნება ერთგვარი კომენტარი. იყო ბევრი წელი, ძალიან ბევრი წლები იყო, როდესაც იყო დაფარული ეს ყველაფერი. ბატონო თემურ, აი თქვენ ბატონი ვალერი და სოკოლოვი ალბათ ყველაზე კარგად გააკეთებთ ამაზე კომენტარს და მართლა წლების მერე გაიგეს ადამიანებმა. იყო ტელევიზია, სადაც იყო გადაცემები, მაგრამ არაფერს არ ამბობდნენ იმაზე, რომ იმ დღეს ადამიანები იყვნენ მოკლული, ან თუნდაც 1 წლის შემდეგ. მაგრამ აი ამ ყველაფრის გათვალისწინებითაც დღეს როცა ჩვენ საუბრობთ, რომ
ხდებოდა დახვრეტები, იყო უზარმაზარი მიტინგები, როდესაც უსმენთ სხვა წერტილები და მსოფლიოს იმ ადამიანებს, ვინც ამ პროცესებში იყვნენ ჩართული, როდესაც ხედავთ როგორი გამწვევებულია ორ მხარეს შორის სიტუაცია, შერიგება არის ასეთი რამ შესაძლებელი? მე ისე მინდა დაჟინებით გავიმეორო. ის мотиваცია, რომელზედაც წეღან მოგახსენებდით, ზვიად გამსახურდიას განადგურება მთელი 30-35 წლის განმავლობაში მზადდებოდა. გიორგი ძალიან კარგად ახსოვს, თავის მოგონებებშიც აქვს ზვიად გამსახურდიას. გიორგის არ უყვარს ამაზე საუბარი, მე მისგან ამსმენი ასეთ რამ. მოქმედი პრეზიდენტის შვილები დევნილობაში იყვნენ საქართველოში. იყო თუ არა ასე სკოლაშიც კი ვერ დადიოდნენ. პატარა გიორგი და ცოტა. როგორ არის იყო? რატომ? აი რაღაც რა იყო თქვენთვის? აი როგორი იყო ეს ხა ეთიკოსი? ბატონებო, მე ისევ მოგცემ სიტყვას. ისეთ თემას შეეხო, მე მაინტერესებს ეს ძალიან საინტერესოა. ანუ თქვენ და ცოტნე, როდესაც თქვენ დადიოდით სკოლაში, ეს იყო დისკომფორტი და ეს იყო რაღაც ძალიან მძიმე თვისი, ისე თქვათ როგორც იყო ზვიადის მუხარას დევნილობას დავარქმევ, ნუ მაშინ ბატონებო დავეთახე. ხო, ნუ იყო რა თქმა უნდა, ძველად აყვანის საშიშროება იყო და ყველაფერი გამკლავებაზე რაღაც ნუ ისეთ არაადამიანური აქციელი სისრულეში მოყვანაზე და ოპოზიციიდან ახლა არ მახსოვს ახლა ვინ იყვნენ პინორონებები და ვინ აჟღერებდნენ და ვისი სურვილი და მონდომება იყო, მაგრამ ჩვენ გვახსოვდეს ერთი რაღაცა, იმ პერიოდში ჩვენ გქონდა კრიმინალებთან შეხების წერტილი და ანტისახელმწიფოებრივ პიროვნებებთან, რომლებიც იყვნენ მზად ყველაფერზე წასულიყვნენ, ოღონდ დამხობილიყო კანონიერი ხელისუფლება და მისთვის სასურველი მიზნისთვის მიეღწიათ და თავიანთი დამკვეთებისთვის რაღაცა კუდი მოეკიცინებიათ. ნუ ამ შემთხვევაში რუსეთი მაქვს ხედელობაში. გასაგები. და საერთოდ როგორც ჩანს პოლიტიკური ცხოვრებისთვის იმ რანგის მოაზროვნე, იმ რანგის კულტურტრეგერი, როგორც იყო და რჩება ზვიად გამსახურდია ჩვენ ზონაში და საომალოდაც როგორც რჩება, როგორც ჩანს პოლიტიკური ასპარეზი ძალიან შეხუთული და ძალიან გამოუსადეგარია ამ რანგის და ამ მასშტაბის ადამიანისთვის. ზვიად გამსახურდია იყო დიდი კულტურტრეგერი, მე ვერ დამისახელებ გნებავთ ყოფილ ხელისუფალთაგან 70 წლიანი კომუნისტური მმართველობაც აქვს მხედველობაში და შემდგომი პერიოდიც რომ თუნდაც ვეფხისტყაოსანზე დაეწეროთ ასეთი გამოკვლევა, არათუ დაეწეროთ, არამედ ისინი სკოლის მერვე კლასის შემდეგ აღარ კითხულობენ ალბათ ვეფხისტყაოსანს. რაც შეეხება კონსოლიდაციას და შერიგებას, მე ვფიქრობ, რომ არამც და არამც არ უნდა შეურიგდეს ადამიანი იმას, რაც მოხდა, უნდა მოხდეს კონსოლიდაცია ერისა, ეს სულაც არ ნიშნავს რაღაც უამრავ პარტიას შორის გაიბას კიდევ ქსელები და რაღაც ნამდვილად არ გვინდა გაერთიანება, გვინდა ეროვნული კონსოლიდაცია. მე ვფიქრობ, რომ ამ ეროვნული კონსოლიდაციის შანსი იქნება მაშინ, როდესაც მოხდება საქართველოს პირველი პრეზიდენტის დაკრძალვა. ვალერი კვარაცხელიას მივცემ სიტყვას, მოხდება ერთი პატარა რეპლიკა მინდა. გავაკეთო აი მასთან დაკავშირებით, თქვა რუსეთისგან იყო ეს ხალხი წახალისებული თუ არა, აგერ არის ბატონ თენგიზიგვი და კითხეთ მას და გეტყვით თვითონ თუ იყო რამე ოფიციალური, მაგრამ მე მახსოვს ზვიად გამსახურდიას მიერ რადიოსადგურ თავისუფლებისათვის მიცემული ინტერვიუ. ეცოდინებთ ალბათ გიორგი თქვენს ინტერვიუ, იმიტომ რომ დაიბეჭდა ეგ ლენინგრადსკაია პრავდამ გადაბეჭდა თავის დროზე. ეს იყო დამხობის შემდეგ მოკლე პერიოდში. მან პირდაპირ დაადო ხელი ამერიკის შეერთებულ შტატებს. მამა ბუშს, რომელიც მაშინ პრეზიდენტი იყო, და სახელმწიფო მდივან ბეიკერს და განაცხადა, რომ სახელმწიფო გადატრიალება საქართველოში დაიგეგმა ამერიკის შეერთებულ შტატებში და ეს იყო უშუალო მითითება მამა ბუშისა, მაშინ მამას არ უძახოდნენ და სახელმწიფო მდივან ბეიკერის. ეს არის თვითონ ზვიად გამსახურდია. ახლა რატო ვამბობ მე ამ რეპლიკას? იცით, რომ აი ერთ მნიშვნელოვნად ისეთ აგერ ქალბატონმა მითხრა თქვენ მოსკოვში დევნილობის შემდეგ აი გამსახურდიას მომხრენი მოსკოვში იყვნენ თითქოს უმრავლესობა მოსკოვში და რას ქვია ვის ვაფარებდი მოსკოვში ვაფარებდით თავს ის მერე ჩამოიყვანეთ საქართველოს ეხლა ბოდიშვილ აღარ მინდა ამაზე გავაგზავნო მე მინდა აი მონანიებასთან დაკავშირებით მე მაქვს ძალიან დიდი სინანულის განცდა ყველაფერი იმასთან დაკავშირებით რაც მოხდა იმის გამო რომ ვერ შევძელი და ვერ შევასრულე ის როლი, რომ როგორმე ეს ამეცილებინა საქართველოსზე. იმიტომ რომ მე მქონდა მაშინ ის ურთიერთობები, რომ რაღაცა როლი მეთამაშა. აქეთ ამ ხარესთანაც და ბატონ ზვიად გამსახურდიასთანაც, მაგრამ სამწუხაროდ ეს ვერ მომახერხე და ამის გამო მაქვს ძალიან დიდი სინანულის განცდა. მაგრამ მე ძალიან მეშინია, დღეს კიდევ მეშინია, იმიტომ რომ ვხედავ აი ამ დაძაბულობის მუხტი რადონის არის
თუმცა გიორგი რაც თქვა ეს არის მართლა აი რაღაცა სამომავლო სიტყვა უნდა იყოს შერიგებისა და ინტერვიუების პირველი პრეზიდენტის შვილი ეს უნდა იყოს შესაძლებელია აი აქედან სამაგალითო მიდგომა არის ამიტომ ისეთა მე ყველას ვთქვი ძალიან რომ რომის პაბზე დიდი კათოლიკე ნუ იქნება ნურა იცით აგერ არის ოჯახი აგერ არიან შვილები ხო და მათი პოზიცია ამ შემთხვევაში უნდა იყოს მისაღებად სულ ცოტა ახლა რაც შეეხება რა უნდა იყოს ეს პროცესი ძლიერ გამსახურდიას ნეშტის გადმოსვენებისა მე მგონია და მიმაჩნია რომ ეს უნდა იყოს რაღაცა დიდი რიტუალი ეს უნდა იყოს ძალიან დიდი პატივის მიგება საქართველოს პირველი პრეზიდენტისადმი და უნდა იყოს საერთო და საყოველთაო ეს და არავინ არ უნდა იყოს იქ აკრძალული მიუხედავად იმისა, ოდესღაც ოპოზიციაში იყო თუ არ იყო. პატივის მიგების უფლება ყველას უნდა ჰქონდეს და გარდა ამისა ეს უნდა იყოს საფუძველი იმისა, რომ მოხდეს ჯერ კიდევ გახლეჩილი ეროვნული ცნობიერების გამთლიანება. დიდი მადლობა ბატონო ვალერი, ნუ გძარციკლაურს ვაძლევ ბოლოს სიტყვას გისმენთ. რა იქნება ძლიერ გამსახურდიას ჩამოსვენება? მე მგონია რომ რას ბატონი ვალერი ამბობს, ეს არის თვალთმაქცობა და ეს არის იმდენად დაბალი თვალთმაქცობა, რომ ადამიანი ამდენი დროის გასვლისას მაინც არ უნდა კადრულობდეს ამას, უკაცრავად. არ უნდა კადრულობდეს ამას. კი, მაგრამ ხო შეიძლება ადამიანმა ერთხელ გასვლა გულწრფელად, ეს იგივე არის, აი მიხვდე რომ აღარ არც იქით ამ ხარი, არც აქ. არა, აი ყველაზე უფრო ისეთი რეზუმე ამ გადაცემის იყო არა მონაწილეების, არამედ იმ ადამიანების აზრი, რომლებიც საერთოდ არ იღებდნენ მონაწილეობას იმ პროცესებში. მოკლედ ახალგაზრდებს. ყველას აზრი იყო ის, რომ სახელმწიფო გატრიალება არ შეიძლება მოხდეს, მე ახლა სიგურად ხარდამჭერი ვერ ვნახე. უბრალოდ ერთადერთი თქვენ მინდა გითხრათ, როდესაც ძალიან ქართველებმა მოუკალეს ილია, ქართველებს არ მოუკლავთ ილია. ილია ჭავჭავაძე მოკლეს, სერგორჯონი კიდე, ფილიპე მახარე და კიდე რამდენიმე ადამიანი. ზუსტად ასევე ილია ჭავჭავაძე მოკლეს. თანამედროვე სერგორჯონი კიდე, სიგუამ, თქვენ იტოვანმა და შევარდნა. ნუ გადავწაბა. სხვა განსხვავება, აი უფრო მეტ განსხვავებას მე ვერ ხედავ იმ დროს რომ ამასაც ისევე გულწრფელად ვამბობ მე მართლა ასე მჯერდა მართლა ასე არის ამიტომ ის რომ თქვენ არ აგეკრძალოთ უზა რანაირად არის ასე გამაგებინებს იმას რომ ილია ჭავჭავაძის კუმო აწერილო სერგორჯონიკიძე და ისა რა თქო იმ ჩახმახიანი ხელი კუბო ისაკო რა თქო რას ლაპარაკობ მე თქვენ თუ ვიცით გამოსცემს გაზეთ პროკლამაცია ესე ქვია აი ბატონო და იქ ესე წერია ხოლმე როცა დაძაბულობა არის რუსეთსა და საქართველოს შორის რა თქვენი აზრით ვინ არის დამნაშავე ამაში პუტინი დიდებული ადამიანია ეს ქართველები ვითომ პასუხობენ ამის გაზეთში პუტინი დიდებული ადამიანია მაგრამ ის ჩვენ ძალიან გვიყვარს ისე ვის არის სააკაშვილი აი გესმით რა არ შეიძლება ამას ეს არის თვალთამაცობა იცი რა ჩვენი ადამიანი კი არ გვყავს გიორგი მოიხედა ჩვენი ადამიანი კი არ გვყავს მე მახსოვს დრო როდესაც აი გროზნოში იმ ჭიდრე თებერვა რაიცადა იმ ჭიდრე თებერვა როდესაც ჩამოვიდა სიცივეში ყინვაში და რომ ჩამოასვენეს ზიად გამსახურეს ხედა და ადამიანი ვისაც უნდა იმან აპატიოს გიორგი მაგივრად ვერ აპატიებდა იმის მაგივრად თქვენ სამოთხესავით ჩემი ქვეყანა ჯოჯოხეთად მისციეთ 15 წელი ხო მე ვერ დაპატიებთ ამას ვერაზე მაგო მე ბატონო ვალე გახდება პასუხი იმაზე პასუხი გახდება იმაზე რომ ეს სახალხო გადატრიალება იყო სახალხო ის იყო აბუსი იყო თუ არა ზოგადად განსაკუთრებით ჩამოსვენება და საქართველოს შეხვედრა მასთან გახდება უპირველესი საწყისი იმისი რომ დამნაშავეები აი ესეთი უმაგალითო ამაზე არ უნდა გამოგვიყვანოს დიდი მადლობა მე მინდა ჩემი მოვალეობა არა მარტო ჩემს არამედ ჩემი შვილის წინაშე და ჩემი მოვალეობა სირადი ბატონო შეიძლება ძალიან ყველას უფრო ბატონ ვალერის და ჩვენს გამსწრებირებს რომ ჩემი განმარტებებიდან თავისთვის საჭირო და საინტერესო ამონარიდებს ნუ გააკეთებენ მე გასაგებ ენაზე ვთქვი და ვამბობ და მაგ შემთხვევაში რაღაც გარკვეულწილად ვეთანხმების ბატონ სიგუას რომ უნდა შეიქმნას ამის ყველაფრის შემსწავლელი კომისია და მან უნდა შევიდნენ ფსიქოლოგები და იმ მოვლენებთან ერთად უნდა დავადგინოთ და მოვახდინოთ ამ პირების სრული იდენტიფიკაცია რომელი ოპოზიციას მაშინ დომინირებდა ქართულ საზოგადოებაში და დღესაც არის და რატომ გონიათ რომ მამა მარჩენალი ყოველთვის რუსეთში უნდა ვეძებოთ და ყველა ხელისუფლება
ყველა ხელისუფლება მათთვის არის დისკომფორტის საგანი, რომელიც მათ რაღაც ინტერესებს არ მოემსახურება. უკაცრავად, ერთი კითხვა მინდა დავსვადა ბატონ თენგისაძემ სიტყვას ამ გადაცემაში. როდესმე თენგისიგუასთან ერთად თუ მჯდარ ხარ, აი ეს თქვა სასაუბროთ. არ ქონია ეგ ბედნიერება. პირველ იმ მოვლენების შემდეგ, ანუ ეს არის პირველი ფაქტი, მე მინდა უბრალოდ ეს დავაფიქსირო, როდესაც გიორგი გამსახურდია და თენგისიგუა ერთმანეთის გვერდით შედან და საუბრობენ. ეს არის პირველი ფაქტი, ამიტომაც ავდექი ხოლმე და რაღაც გამოვეხიდი აქეთ ბატონ თენგის ბოლო სიტყვა. მე ისე ვიმეორებ, რომ უნდა შეიქმნას კომისია, ამიტომ არ შეიძლება აქ მიუკერძოებელი აზრი არ იქნება. ერთი მხარე მეორე. გასაკვირველია, ის დღეები საერთოდ უნდა შეფასდეს როგორც ეროვნული ტრაგედია, მაგრამ ყველაფერი გამოწვეულით უნდა იქნას შესწავლილი. არ შეიძლება ახლა აქ კიდევ ვიმეორებ, ენას ძვალი არ აქვს და ვისაც რა უნდა იმას ამბობს. არსებობს უამრავი დოკუმენტები. ტელევიზიაში არის 250-ზე მეტი ვიდეო ფილმი გადაღებული. ყველაფერი ეს უნდა დაიდოს იმ კომისიაში. ყველა დადგენილება პარლამენტის თავრობის მიღებული დადგენილი ყველაფერი არის. არაფერი დაკარგული არ არის. იმ კომისიამ ყველაფერი შეისწავლოს და დაწეროს დასკვნა. აი იმ დასკვნის შემდეგ უნდა იმჟელოს საზღვარი. დიდი მადლობა. ერთგვარს დაგისხდით. კი ბატონო, ბატონ ვალერი. კი ბატონო, ახლა ისმენთ ბატონო. 2003 წლის მერე, 2003 წლის მერე რუსეთის მხრიდან იყო სერიოზული რევანშისტული განწყობა და შეიმჩნეოდა ძალიან ბევრი ანტისახელმწიფოებრივი ყევები. ანუ წეგან მე იქით ვისმენდი რომ ავტომარგიანი რაღაც გარკვეული სიმპათიით იხსენიებდა ემზარ კვიციანს. აი თუნდაც აი ეს ბოლო მოვლენები ავიღოთ, როდესაც საქართველოს ხელისუფლების უუნარობის შემთხვევაში ემუქრებოდა ანალოგიური საფრთხე, რა საფრთხეც დაემუქრა 91-92 წლებში. აი იმ პერიოდებში, როდესაც ოპოზიცია კრიტიკის ქართლში ატარებდა ახლად მოსულ ხელისუფლებას 2003-დან 2007 წლამდე. თქვენი პოზიცია მაინტერესებს აი მაშინ. ვის ემხრობოდით თქვენ? იმ რენეგატებს თუ სახელმწიფოს და ქართულ მომავალს? მე არა მაქვს თვითონ ხელისუფლებაში მყოფ პიროვნებებზე საუბარი. რა აზრის იყავით? მადლობა. პასუხობ. პირველი დღიდან, რაც მე ხელისუფლებაში მოვედი, მე ვიყავი როდასავლური პოლიტიკოსი. არასოდეს მე ყოველთვის ვამბობდი, რომ რუსეთი საქართველოს სიკეთეს არ მოუტანს. პირველი უჩიზმი არის აბსოლუტურად დასავლური ღირებულება. 91 წლის 14 აპრილს მე მოაწერე ხელი დავით გარეჯის ჩამოყალიბებას. მჟელობა ხო უნდა იყოს გიორგი? თუ რუსების ხელით დაუშვათ ერთი წუთით, რა თქვენი აზრი სწორია. რა უნდა გაეკეთებია? პირველი რუსეთს ორი მოთხოვნა ჰქონდა, რუსეთის ბაზების შენარჩუნება საქართველოში და საქართველოს დამოუკიდებელ სახელმწიფო და გაერთიანებაში შევა. მაგრამ განსაკუთრებით შემდეგ რუსებს ხომ საოკუპაციო სტატუსი აღუდგათ ბატონო. როგორ გეკადრებათ? რას ხაპრეცხობით? როგორ გეკადრებათ? არ დაერქვა ბატონო თენგის, არ ერქვა მას. როგორ გეკადრებათ? ზუსტად DST-ში შესვლამ განაპირობა ის შედეგი, რაც მოხდა. ვინ შეიყვანა მე როდესაც 93 წელს ბატონო თენგის შევარდნაძემ შეიყვანა DST-ში პირველ მარტამდე ვერ შეიყვანა 93 წელს განაცხადა. არა ბატონო შევიდა 93 წელს. ეს იყო გზავნილი მოსკოვში, რომ მოსკოვს დაეწყო აქტიური ქმედებები, რომ საბოლოო ჯამში მოთავებულიყო კანონიერი ხელისუფლების ამბავი და იმის შემდეგ პრაქტიკულად მოთავებულია და იმასაც შეგახსენებთ, რომ მე არა ვარ მარტო ცალსახად მოაზროვნე და ძალიან დიდი პრეტენზიები გამაჩნია ეგრეთ წოდებული კანონიერი ხელისუფლების წარმომადგენლების მიმართ, მაგრამ ეს უკვე სხვა თემაა და მაგან განაპირობა ზუსტად ძლიერ გამსახურდია საბოლოო ვერდიქტი. დიდი მადლობა. როდესაც რუსები უფრო კომფორტულად იგრძნეს საქართველოში თავი. აბსოლუტურად არასწორი ინფორმაცია. 92 წელს სიტყვიერი განცხადება კი დაიწყო რუსეთის ბაზების გაყვანა საქართველოსთან. პირველი ცხინვალის ვერტოდრომი ჩამოერთვათ, გორის აეროდრომი, ცხინვალის აეროდრომი 92 წელს ხდება ეს ყველაფერი. 92 ოქტომბერში, როგორ რატომ ფიქტიური გაყვანილია? საქართველოში რუსეთის საბჭოთა კავშირი 49 მოიცავთ კი, მაგრამ 49000 ჰექტარი ეკავა.
92 წელს 12000 კარგი, მოდი დაასრულოთ ბატონმა თენგიზმა ეკა თუ შეიძლება გიორგი ანუ ბოლო სიტყვა არის რამე რასაც ნანო ედვარდ შევარდნაძემ პირიქით გიორგი საკანონმდებლო ბატონო შესაძლებელი კარგი გაკეთდა რომ გაყვეთმერე წაგაკეთებ თუ არის დღეს რამე ისეთი რასაც თენგიზ სიგუა ნანობს რასაკვირველია იმ დღეებს რაც მოხდა იმ ტრაგიკულ დღეებს ეს კიდევ ვიმეორებ ეს უნდა აღმოგვიქნას როგორც ეროვნული ტრაგედია მაგრამ კიდევ ვიმეორებ ყველა ხელისუფალს უნდა ახსოვდეს მოდის ხელისუფლებაში ხალხს დანაპირები უნდა შეუწყოს ეხლა აქ ახალგაზრდები როზიათ მაშინ გეჩვენებია თქვენ გაქვთ ის კადრები როდესაც ბატონი გამსახურდია შეხვდა იმჟამინდელ ამასაკის ხალხს სტუდენტებს რა ხდებოდა არა რა ქნა ნახე ეს კადრები არა მე გისვამ კითხვას ბატონო უკაცრავად რა ხდებოდა მაშინ რომ მაყურებელს შეახსენოთ აი სწორედ აი ამასაკის ხალხმა დაუსვა კითხვები, რომელზეც პრეზიდენტმა ვერ გასცა პასუხი. რა კითხვას ვერ გასცა? ისეც რა თქვენ ყველაზე მეტი. ფერზე ამდგარი უკრავდნენ წარს ოპოზიციურად განწყობილი ახალგაზრდობა. ეს არის აბსოლუტური წყურვილი. ამიტომ საბატონინგა, ნუმენდობით მე სიტყვა. არა, კარგი, მოიძება როგორ შეიძლება ბატონო ეს საზოგადოებრივი პერიოდია, შენახულია ეს ყველაფერი. და როდის მე როცა მოგეცემა საშუალება გავუშვი. დიდი მადლობა. დათ სოკოლოვს ვაძლევ. ხო, პირველ. კარგი, ერთი წუთი. თქვენ აი ერთ რამეს ვიტყვით, ეხლა შემაწყვეტინეთ 93 ბოლო სიტყვა ბატონო დათო და აქუდა რეზიუმე გააკეთოთ ერთგვარი შემდეგ ავტომატურად. რუსები აქ არაფერ შუაში არ იყვნენ 12 კაცმა მოაწყო ეს ყველაფერი. თუ შეიძლება აღარ მოუწვია აი ზუსტად ერთი ფაქტი. ჩიტაძის ქუჩაზე ზეიდან ჩამომავალი გაზ 66 აპირებდა აფეთქების მოწყობას ქვით. მაგრამ მოასწრო მაშინდელი ძველი ცეკას შენობა რომ იქ კუთხეში იქიდან დაცვა მესროლა ეს მანქანა დაწვეს ორი ჯარისკაცი მოკვდა და ოფიცერი აიყვანეს იყვნენ რუსები შიგა იყო 6 კაცი ეცვათ უბრალო სამხედრო ტანისამოსი ბოლოს შიგუპოვნეს მე სრულიად შემთხვევით აი ამაში ქონოთ გამონაკერი შიგნიდან ასობით პოლკ разведки. გასაგებია. დიდი მადლობა ამის კადრებიც არსებობს მე რამდენი. ბატონო მოკლედ შეფასება, აი რეზიუმე შეფასება სოფიან დეპაევი. კარგი, აღარ განვასწრებ ძალიან. თუ შეიძლება. დათო სოკოლოვი დაასრულებს გისმენთ ბატონო და ბოლოს ძალიან გადავაცილე მე ბატონო რეზიუმე თქვენი დღევანდელი დღე მაინც ისე არ წავიდა როგორც ვთქვათ მე ჩემთვის მქონდა წარმოდგენილი როგორ მქონდა წარმოდგენილი როგორ და რადგან ბატონი ზვიადის გარშემო უნდა დატრიალებულიყო მე მაინდა-მაინც ისე ცოტა უკმაყოფილების გრძნობა მაქვს იმითი რომ დღეს მაინც იმ საკითხებზე უნდა გვემსჯელა სად დაგვესაფლავები და მაგრამ მე ვიცი პოლიტიკოსებს რატომ არ ესმით როდესაც თქვა საუბარი არ მიდის ხოლმე ისე როგორც შეიძლება წინასწარ იყო დაგეგმილი მე ვერ დავიჯერებ რომ დათო სოკოლოვს არა ეს მოდეს ეხლა რატომ წავიდა მიმართულებით იმიტომ რომ თქვენზოდებით ის ადამიანი ვისაც წლების განმავლობაში გიყურებდით ეკრანიდან ვინც იყავით მეტრი თავის დროზე ეს ყველაფერი ხდებოდა მე როდესაც ტყვიების ზუზუნში მიყავდათ უზენაესი და სპეციალური საინფორმაციო გამოშვებები და ასე შემდეგ შესაბამისად თქვენ ალბათ არ უნდა გაგიკვირდეთ ზიად გამსახურდია თემაზე ასეთი მძიმე ემოციები აქვს მე არ დამიმთავრებია და იმიტომ მაგრამ იცით აი ისეთი ორი მხარე შევხვდით რომ ეს აუცილებლად გამოიწვევდა ამ კამათს თუმცა უფრო მეტი დრო რომ ქონოდა და უფრო მომზადებული ყოფილიყავით მაგალითად ჩვენ უკვე დოკუმენტებად და იმით მე მგონი უფრო საინტერესო და უფრო გაშიფრული იქნებოდა ერთი სიტყვით მითხარით სამება თუ მთაწმინდა სად უნდა დასაფლავდეს საქართველოს დიდი მადლობა ავტომარგიანი აი ახლა მე დღეს ისე გამომდის რაღაცა არის ეს ზაფხულების პაცხალი ძველი ფარისეულობა ო ის ვაკე ბატონი ძველი ოპოზიციონერი და ახლა მინდა მართლა შევახო და გახარებული ვარ ძალიან რომ სიღრმე დავინახე გიორგიში მე ესეთი ღრმა არ მეგონია გამან ყველაფერს დღეს
რაც კი სიფრთხილი ზოგიერთებმა წინაღამჭამეს და ჩვენ ავყევით, ყველაფერს დაადგა თავი. ამიტომ მე გამეხსნა რაღაც დიდი იმედი, რომ მამამისის ირგვლივ რაც რამე იქნება, ერთ-ერთი ვინმე თუ იქნება ძლიერი ადამიანი, რომელიც ამას ყველაფერს თავს დაადგავს, ეგ არის გიორგი. ახლა რა უნდა მოხდეს? არ შეიძლება ზიად გამსახურდია დამხობის, იმ ხელისუფლების დამხობის დღიდან მისი თვითმკვლელობა თუ მკვლელობა ბოლომდე არ იქნა შესწავლილი ყველაფერი. და არ მიეზღოთ თავისი მისაზღვრება. ამისათვის მე არ ვიქებ თავს, მაგრამ 5-7 წელია ვაყენებ საკითხს. რა გიორგი მქონდეს ეს გაიცანიმერი დამიძახეს სადაც უნდა. ახალ ხელისუფლებასთან 4 წელია უკვე დაწერილი გვაქვს, 12 კითხვა არის ბატონ ედვარდ შევარდნაძე. სააკაშვილს ეკუთვნის. დიახ, სააკაშვილს. არა, მაინც ჯერ გადავიდეთ ახლა. თუ ეგ არ მოხდა, ასეთი ჰაოსი და უბედურობა და ერი ვერ შეიძლება. ეგ იმიტომ კი არა, რომ ჩვენ არ გვინდა. ჩვენ მე მგონი რაღაც პირველი მცდელობა ქონდა, რომ დიალოგი შემდგარიყო და ეს დიალოგი იმედოვნებთ, რომ გაგრძელდება სამომავლოდ. რა სინანული ახლავს ჩემს ცხოვრებას. ის სინანული, როდესაც ბატონ ზვიათმა დამიძახა და ბატონ თენგის და რეკომენდაცია გამიწია პირველ მოადგილედ და ვარი ვთქვი, იქნება ერთად რომ ყოფილიყავით ჩვენ. ამისთვის არ დამენებებია გადადგომა და არც ის არ მოხდებოდა ის. დიდი მადლობა. მეორე. ბალტინის ფლოტი, როცა შემოიყვანეს, ზვიად გამსახურდიას უნდა დავკავშიროთ. აი ამას უნდა, მეტი არა. ძალიან დიდი მადლობა. ბატონ ვალერი. ვიცი, მე ძალიან კარგად ვესმის ეთერისას. მე მინდა აი აქ საჯაროდ და ეკრანიდან გთხოვოთ თქვენ, რომ ეს ისეთი თემაა, რომ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ქართული ერის მომავლისათვის და აი შერიგების თემა მუდმივად უნდა ტრიალდეს. ძალიან არა მარტო ტრიალებდეს ბატონო ვალერ, ამას რაღაც გარკვეულწილად პრაქტიკული ხორჩესხმა ჭირდება. მე ამისი მომხრე ვარ აბსოლუტურად, მაგრამ მანამდე ყველაფერს თავისი სახელი უნდა დაერქვა. უნდა მოხდეს ილუსტრაცია. არავის ეთანხმები, მაგრამ მე არ მითხრა რომ აი ყველა იყენებს და კარგი, როგორ გეკადრება? მე სხვადასხვის ეს უბრალოდ აქტივებს დავაკონკრეტებ ბატონო ვალერი გიორგი, რომ ჩვენი გადაცემა დღეს რომ შედგა, რითაც მე ყოველს გიხდით მადლობას რომ მიიღეთ მონაწილეობა, არის სწორედ ამის მცდელობა, რომ ვიდრე პრეზიდენტს ჩამოასვენებენ საქართველოში ბოლოს და ბოლოს ეგებ დაგვეწყო რაღაცნაირად აი ეს დიალოგი, რაღაც ორ მხარეს შორის საუბარი და ასე შემდეგ.